მოგესალმებით. ნუ ხა ექსპერტის საუბრიდან დამჩა ის დასკვნა, რომ ნუ გასაგებია ექსპერტმა ჩაატარა ექსპერტიზა და თვითონაც საუბრობს, რომ ნუ არაფრით განსხვავდება ის ექსპერტიზა, ჩვენ მის მიერ დადებული ექსპერტიზა, ბრალდების ხარის მიერ ჩატარებული, ანუ პროკურატურის ხარის მიერ ჩატარებული ექსპერტიზისგან, რის საფუძველზეც ბრალია წარდგენილი. ხოლო დაკავშირებით უკამპანცებთან დაკავშირებით ექსპერტიზა არ ჩაუტარებია ამ ყულთან დაკავშირებით, რაზეც საუბრობთ, ამიტომ საერთოდ ამაზე საუბარი და შეფასებაც არარელევანტურია მიმაჩნია, აქედან გამომდინარე, ამაზე მე კომენტარს ვერ გავაკეთებ. ხოლო რაც შეეხება საუბარს იმაზე, რომ აქ თვითმკვლელობა არ ყოფილა და მკვლელობა იყო, ნუ ახლა ერთი ექსპერტი ბუნებრივია და ვერც დადებს დასკვნას, რომ მკვლელობა იყო თუ თვითმკვლელობა, ეს უკვე გამოძიების პრეროგატივაა, მაგრამ ექსპერტმა უნდა დადოს დასკვნა თუ რა სახის დაზიანება რა ვითარებაში მიყენებული და ასე შემდეგ, მაგრამ ქალბატონი მაია ნიკოლაიშვილის საუბრიდან გამომდინარე, მე უბრალოდ მიკვირს რაზე აგეს პოზიციას დასვრის მხარე, რაზე აპელირებს, როდესაც საუბრობს, რომ თვითმკვლელობა ყოფილა მკვლელობა იყო უბრალოდ. ნუ არ ვიცი, მე ვერ ჩავერების მათი სტრატეგია დაცვის მხარეს. დაინახეთ ამ სტრატეგიაში და სოფოსთან გადავიდე ერთი კითხვით. მაინც ახლა ადვოკატი ვარ და არ მინდა ჩემი კოლეგის საქმეში ჩავერიო და საერთოდ არა, ეს არ არის მაგრამ არა პრივილეგიის საქმე არ არის, მაგრამ აქ არის უბრალოდ მე ბუნებრივია არაფერ პასუხებს არ გაუგებარ, ეს არის უფრო ყურადღების გადატანის მცდელობა და უფრო საზოგადოების გადაყვანა სხვა ვერსიაზე სამჯეროდ და ანუ ყურადღების გადატანის მცდელობა. აქ თავარი არის ერთი ფაქტი, ახლა ჯერ უნდა გავამახვილო ყურადღება იმასთან დაკავშირებით, რომ როდესაც საუბარი არის თვითონ ამ მოხდა მკვლელობა თუ თვითმკვლელობა, ნუ არსებობს წერილი, როგორც წარმოგიდგენიათ, ახლა წერილი დააწერი ეს ძალით იქ თვითონ ექსპერტიზის მიერ არის დადასტურებული შესაბამისი ექსპერტიზით, რომ ეს წერილი არის გარდაცვლის მიერ თავისი ხელით დაწერილი. შემდეგ და ეს სცენა, ნუ რა საზარელი წარმოსადგენია, ეს ცოტა არ იყოს არარეალური და არადამაჯერებლად მიმაჩნია, ხოლო აქ ყურადღების გადატანა კიდე ხდება იქიდან გამომდინარე, რომ აქ არის მის მთავარი სამტრედიის პოლიციის მაღალ ჩინოსნების ამ შემთხვევაში და იმ უფროსების პასუხისმგებლობის საკითხი მე ვლაპარაკობ ჯერჯერობით სისხლის სამართლის პასუხისმგებლობაზე და არავის უდანაშაულობის პრეზუმპციას არ დავარღვევ, მაგრამ არის ადგას საკითხი თანამდებობრივ პასუხისმგებლობაზე დროებით მაინც გამოძიებებიდან ხელისუფლებას პირველი ვედღიდან გამოძიებას უნდა ეზრუნა იმისათვის, რომ გამოძიების სრულყოფილი და ობიექტური დასრულებამდე უნდა შეჩერებოდათ მათ უფლებამოსილება, ვინაიდან ისინი არიან პოლიციის თანამშრომლები, მათ აქვთ მაღალი წვდომა შესაბამისად იმოქმედონ და ზეგავლენა მოახდინონ მოწმეებზე თუ მტკიცებულებების მოპოვებაში ხელი შეუშალონ ობიექტურთვის, რომელიც ობიექტურადაა დაინტერესებული გამოსაძიებად, აი აქ არის მთავარი, აქ უნდა ვეძებოთ მთავარი, რომ გამოძიება მას არ აკეთებს, თავისი ინიციატივით ამას არ აკეთებს, ბუნებრივია შინაგან საქმეთა მინისტრიც არის ამით დაინტერესებული, აქედან გამომდინარე ჩდება ლეგიტიმური ეჭვი, რომ რატომ ხდება მსგავსი რამ.